სამსახურებელი ცდილობდა რომ მათთვის ანაზღაურება გადაეხადა გამომუშავების მიხედვით. ესეთი ნამდვილებოდა მათთან გადებულ ხელშეკრულებასაც და თან საქართველოს და გერმანიის სახელმწიფოს შორის გაფორმებულ შეთანხმებასაც. ამ შეთანხმებაში შავი თეთრზე წერია რომ სეზონურად დასაქმებულ სეზონურ სამუშაოზე დასაქმებულ პირებმა უნდა მიიღონ გერმანიის მინიმალური ეხება შესახებ კანონით განსაზღვრული 9.5 ევრო საათში. ქართული მხარე მანამდე არ იფლობდა ინფორმაციას ამის შესახებ. მანამდე თავად ადამიანებმა მედიის წინაშე და სოციალურ ცენტრებში შორის არ აღარსებულა ინფორმაცია. ჩვენი პოზიცია არის ის, რომ დასაქმების სახელმწიფო სააგენტომ არ გაუწია ეფექტიანი მონიტორინგი ამ სახელშეკრულებო პირობებს, არ მიეწოდა სავარაუდოდ სათანადო ინფორმაცია ქართველებს, რომლებიც იქ მიდიოდნენ.